მოგესალმებით მეგობრებო. როგორ ხართ? Მოკლედ ახლა მოვიხელთე დრო. ბავშვი მიყვანე სკოლაში. Და ცოტა დრო მაქვს დარჩენილი ჩემი საქმეებამდე და ამიტომ შემოვედი თქვენთან და მინდა გითხრათ ესეთი საინტერესო რამეზე გესაუბროთ. Ეს დღეებია გუშინ არა და გუშინ წინ არა, მაგრამ რაღაც ეს ბოლო პერიოდი კონფლიქტი მაქვს ღმერთთან. უბრალოდ ღმერთთან კი არა და ეხა გეტყვით რა შეასაქმე რა. ადამიანი რომელიც ხდება ამ ცხოვრებისეულ ყოველგვარ თითქოს გადადის უაზრობისკენ ეს ყველაფერი, ხო? ანუ ხდება რომ ეს ყველაფერი არის უაზრობა, წარმავალია, წუთი სოფელია, არაფერი არ გრჩება, ვთქვათ, ხო, ვერაფერს ვერ წაიღებ, მაგრამ საქმე იმაშია რომ ხედა უსამართლობას ამ ცხოვრებაში, ძალიან დიდ უსამართლობებს და მე ღმერთს ეჩხუბები, რომ აი იობის პოზიციაში ხარ რა, რომ ღმერთს ეჩხუბები, რომ ღმერთ თუ შენ შექმნი ეს ყველაფერი, შენ თვითონ მოუარე, მე რა შუაში ვარ, თუ გინდოდა რომ ესეთი ყოფილიყავი, ხო შემქმნი ესეთი ვთქვათ, ხო? არიცოდი რომ შენ ვთქვათ არიცოდი შენ რომ მე ამ შეცდომას დავუშვებდი, ის ხილი რომ შექმნი თუ რაც იყო, ხო? აი გადატანითი მნიშვნელობით პატარა ენაზე რომ ვისაუბროთ, პატარების ენაზე, ის რაც შემიქმენი, მე შემქმენი, ისიც შექმენი, საცდუნებელი რაც არის, ეს ყველაფერი ერთმანეთთან მოიყვანე და მე მედამავალე რომ მე ყოფილიყავი ძლიერი ისეთი რომ არ შემცდარიყავი და ხო იცოდი რომ შევცდებოდი, რაღაცო შექმენი ის, ანუ მე кайფები, ესეთი სიტუაციაა რა და ეხა დღეს თან დღეს მოიცადეთ ერთი წუთი ეხლა გაჩვენებთ Facebook-ზე ზუსტად იგივე სიტუაცია წავიკითხე. აი ეს წავიკითხოთ. ღმერთს სული უბრალოდ ნუ კითხვა სვავს ადამიანი რა, რომ ღმერთს სურვილი აქვს აღკვეთოს ბოროტება, მაგრამ არ შეუძლია, ანუ კითხვა გიჩდება ადამიანს. ესე იგი არ არის ყოველად შემძლებელი. შეუძლია, მაგრამ არ სურს, ესე იგი სასტიკია. შეუძლია და სურს, მას საიდან წარმოიშვება ბოროტება? არ შეუძლია და არ სურს, მაშინ რისთვის უწოდებთ მას ღმერთს, ხო? აი საინტერესო კითხვები არის და საქმე რა შეიძლება მეგობრებო, რომ აი ამ პოსტის საკითხვის შემდეგ მოდი ცოტა ავწიოთ ზევით, ცოტა ჩამოვწიოთ. ამ პოსტის საკითხვის შემდეგ მე გამიჩნდა ესეთი რაღაც რა. როდესაც ჩვენ მაგალითად მართალია ჩვენ გვაქვს და ძალიან ჩვეულებრივია ეს მდგომარეობა, რომ მაგალითად ის რომ ღმერთთან ზოგჯერ კამათიც მოგვდის ხოლმე, მე მაგალითად ჭირს ეგეთი რაღაცა, ჩემ თავთან დავდგები და ხმა მოყოლ ლაპარაკობ ხოლმე. ღმერთო თუ შენ გააკეთე ხოლმე და შენ მოუარე, მე რა შუაში ვარ? ანუ რაღაც რომ მომაწובה ხოლმე ვთქვათ ფიქრები, რომ აი ეს უნდა გავაკეთო, ეს უნდა გავაკეთო, ეს უნდა გამოასწორო, ეს მოსდის ხოლმე რა ადამიანს ეგეთი ფიქრები და მე რა შუაში ვარ? წადი და ვინ შექმნა ეს სამყარო, იმან მოაგვაროს, ხო ვთქვათ? მაგრამ საქმე რა შეიძლება იცით მეგობრებო, როდესაც ჩვენ აი ესეთ რაღაცას ვკითხულობთ, ღმერთს სურვილი აქვს აღკვეთოს ბოროტება, მაგრამ არ შეუძლია? როდესაც ჩვენ ამ კითხვას ვსვავთ ღმერთთან, ეს არის რისი მიმანიშნებელი, ის ჩვენ არ გვესმის რა, რომ ღმერთი შენ გაძლევს ნებას, ღმერთი ყველაფერს რაც შეიქმნა, ხო, რაც შექმნა მან, აძლევს თავის კეთილ ნებას. ის არ ერევა იმ შენ საქმეებში და ну, რა თქმა უნდა, ხო, ყველას თავისი გამოცდა აქვს გასავლელი. ესე არ არის, რომ ყველა ერთ კლასში შევედით, ერთ პირველ კლასში დავიბადეთ და პირველი კლასი უნდა გავიაროთ, პირველი კლასიდან 12 კლასი უნდა გავიაროთ ყველა ერთად. ეგრე არ არის. ჩვენ როცა ვიბადებით, ზოგია უკვე მე 12 კლასშია გადასული და ამთავრებს სკოლას. ხვდებით, აი ესეთი რაღაცაა და ჩვენ გასავლელი გვაქვს ისევ ის. ანუ ზოგი ვინც იბადება უკვე მე 12 კლასში ვეჯდება პირდაპირ და ვინც მე 12 კლასშია, ჯერ ის პირველიდან 12 კლასის მასალა ვერ გაულია, ხვდებით? აი ესეთი რაღაცები არის ამ ცხოვრებაში,
ვფიქრობ რომ ეს არის და ყველა სხვადასხვა ლეველზე საფეხურზე ვიბადებით რა და ყველა სხვადასხვა საფეხურზე ვდგავართ და როდესაც ჩვენ აი ნახე საინტერესოდ ამთავრებს ამ კითხვას არ შეუძლია და არ სურს მაშინ რისთვის ვუწოდებთ მას ღმერთს ეს კითხვა გამოირიცხება თუ კი ჩვენ მივცემთ ღმერთს იმის საშუალებას რომ მან დაგვიტოვოს ჩვენ საკუთარი ნება. Ანუ ჩვენ თუ ჩვენი ნებით ვაკეთებთ ბოროტებას და ჩავდივართ ამ დედამიწაზე, მაშინ ღმერთის სურვილზე აღარ არის აქ რა, რომ აი ღმერთს სურს არ შეუძლია და არ აკეთებს, ესეთი კითხვა აღარ და ვეღარ დავსვათ დავსვავთ ესეთ კითხვას. იმიტომ რომ ჩვენ მივეცით მას ნება. ესე იგი შეუძლია მაგრამ შენ გელოდება, შენ მოგესალმებით, ჩემო მიერთ და ერთი, შენ გელოდება ღმერთი. Საქმე იმაშია, რომ აი როდესაც ადამიანს ესეთი განსაცდელები აქვს ხოლმე და ღმერთს ესაუბრება, ხო, ღმერთო, აი რატო ხდება ამდენი ბოროტება დედამიწაზე? არ შეგიძლია, რომ ეხლავე მოაგვარო ეს სიტუაცია? აი ხო გთხოვ გულით, მაგალითად 1, 2, 3 ადამიანი, მე კიდე სხვები 10, მაგრამ რატომ არ გვარდება ეს სიტუაცია, ხო? Საქმე იმაშია, რომ ჩვენ გასავლელი გვაქვს ალბათ ეს პერიოდი, ჩვენ აი სწორედ ამ განსაცდელებიდან ვწავლობთ ჩვენ ამ ყველაფერს, ის რომ ვთქვათ ის ბოროტებაც ვიხილოთ, ჩვენ გვინდოდა ამ ბოროტების ხილვა, როდესაც უკვე დავიბადეთ, ანუ წინასწარვე სურდა ამის გამოცდილება და ამ მდგომარეობაში გავლა, რომ აი მაგალითად მენახა როგორ კლავენ ბავშვებს, თქვათ, მენახა როგორ კლავენ ცხოველებს, მენახა როგორ უსამართლობაა დედამიწაზე და ეს მეგონა, როგორც სულს, მეგონა, რომ ამას ადვილად გავივლიდი რა ამ საფეხურს, მაგრამ როდესაც ჩვენ განსაცდელში ვარდებით აი ამ მომენტში, რომ აი აღარ შემიძლია ეს რა, მე აღარ მახსოვს, რომ ვისურვებ ესე მდგომარეობაში მოვსულიყავი, ამ მდგომარეობაში დავბადებულიყავი, მაგრამ მე ერთი ვიცი, დავიბადე და ეს გავიარო, ეს თავს ვერ მოვიკრავ, თქვათ, ხო? ეს ყველაფერი გასავლელი მაქვს, უნდა ჩავთვალო გამოცდა, ხო? Da, ეს გამოცდა თუ ჩემთვის აღმოჩნდა ძნელი, ეს არ არის დამოკიდებული ღმერთზე. Შენ თავად აიჩიე ეს სიტუაცია, შენ თავად მოგცა ღმერთმა იმის ნება, რომ კი ბატონო, გსურს მაგ მდგომარეობის გავლა, წადი იქ დედამიწაზე არის ესეთი სიტუაცია, დაიბადები და გაივლი მაგ მდგომარეობას, რაც მთხოვე. Და ამ შემთხვევაში მე ის რომ ვთქვათ, სულ ავიწყდება ის რომ ღმერთთან კონტრაქტი დადო მან, რომ აი ესეთი მდგომარეობის გავლა მსურს, მე მსურს იმის გავლა, რომ აი ეხლა მაგალითად რო დავიბადები, ხელი და ფეხი არ მქონდეს. Მაგრამ როდესაც დავიბადები მე ის რომ ავიწყდება ეს კონტრაქტი, ხო, ღმერთთან, მე უკვე განსაცდელებში ვარდება სული. გონია რომ ეს ღმერთის ბრალია, გონია რომ ეს აი რაღაცა ვიღაცამ გადაუწყვიტა მას და სინამდვილეში შენ ირჩევ, სადაც იბადები, ვისთანაც იბადები, როგორ მშობლებთანაც იბადები, რაც გარემო შენ გარემოში ხდება, რა გარემოშიც მოდიხარ, საერთოდ შენ თავად ირჩევ ამ ყველაფერს რა. და არის ესეთი მოსაზრება, რომ ძლიერი სულები ირჩევენ ყველაზე სასტიკ ადგილებს, უკუნით სიბნელეში ჩადიან იქ, რომ თქვათ იქ სინათლე შეიტანონ, იმიტომ რომ იმ სულებმა იციან, რომ მას გაუძლებენ, ანუ გამოცდილი სულია და იცის, რომ აი ეს უკვე ეს საფეხური მე არ გამივლია, აი ეს სიძნელე მე არ გამივლია და მაინტერესებს, აინტერესებს ჩემს არს, რომ გაიაროს აი ესეთი უკუნის სიგნალი, სადაც მხოლოდ ჯოჯოხეთია, ხო? ხო და ამ შემთხვევაში ჩვენ აღარ გვრჩება იმის კითხვის დრო, თუ ჩვენ ასე ვიფიქრებთ და მე ვეთანხმები ამ მოსაზრებას, რაც არ უნდა, შეიძლება არ არის ეს მართალი, შეიძლება მართალია ვინ იცის რა არის მართალი, მაგრამ მოსაზრებები არსებობს, არსებობს სხვადასხვა, აი წარმოიდგინეთ ფილმი არის, ხო, დასაწყისი, დასასრული აქვს და ამ ფილმი შედგება სხვადასხვა სურათებისგან, ეს სურათები მოძრაობს, ხო, აი ეს სხვადასხვა სურათები რაც არის, ხო, ის მთლიან ფილმს ქმნის. ჩვენ თუ ამ მონაჭერს ამოვიღებთ ამ ფილმიდან და მხოლოდ ერთ ნაწილს შევხედავთ, ვერ გავიგებთ იქ რა ხდება და აზრს ვერ გამოვიდანთ. ამიტომ ჩვენ მთლიანი ფილმი უნდა ვნახოთ, რომ გავიგოთ და აზრი გამოვიტანოთ. თუ ჩვენ ამის ნებისყოფა გვაქვს, რომ მთლიან ფილმს ვუყუროთ და მთლიანი ფილმი იყოს ჩვენთვის მისაღები, ისე რომ მოგისალმებით ყველას, ვინ შემომიერთეთ,
ისე რომ ჩვენ არ დავიღალოთ ამ ფილმის ყურებაში, მაშინ ჩვენ გამოვიტანთ აზრს. ჩვენ თუ მონაკვეთიდან გამოვალთ, ხო? აი რაღაცა ჩვენი დაბადება და გარდაცვალება არის ერთი მთლიანი ფილმი. Da, ჩვენ თუ მოგწყინდა ამ ფილმში მყოფნა, ან აღარ გვინდა, ან ძალიან დაი ძაფს სიუჟეტიანი გახდა, ან ძალიან სასიამოვნო გახდა, მაშინ ეს არ არის ის, რომ თქვა შენ ღმერთმა გადაგიწყვიტა როგორ უნდა იცხოვრო. ღმერთი არ გიწყვიტავს შენ როგორ უნდა იცხოვრო. შენ თავად უწყვიტავ შენ თავს და შენ თავად უწყვიტავ შენ თავს, გინდა თუ არა ამ ფილმის ყურება. Da, იუდას მაგალითად, ხო? Აი მაგალითებს მოვიყვანთ თვითონ მოწაფეებისგან. იუდას აღა ვეღარ შეძლო ამ ფილმის ყურება ბოლომდე და გავიდა ცხოვრებიდან, ანუ ფილმი გათიშა. გამორთო რა თავისი ცხოვრება. Მაგრამ მისი ცხოვრება, ჩვენი ცხოვრება ახლა რა არის? მე კი შემიძლია ვეჩხუბო ღმერთს. აი მაგალითად ფილმის ყურების დროს მე შემიძლია გამიშეს პრეტენზია, ეს რა ფილმი გადაგიღიათ რა, რა არის ეს? გამატარეთ აქეთან ცოტა ხანი, გავლა მინდა, გავიდე საჭირო ოთახში, წავიდე, მოვიდავე, მოვიდე, ისე იქნება რაღაც კარგი სიუჟეტები დაიწყოს, ვთქვათ. აი ესეთი პროცესები არის, ესე მე ესე ვხედავ მაგალითად ჩემ ცხოვრებას, რომ აი რაღაცა განსაცდელები მოდის, ვთქვათ, ხო? მოდის განსაცდელი, არის ეს ძალიან დიდი განსაცდელი, ვთქვათ, ისე რომ აღარ შეუძლია რა ჩემს არს ამის ატანა და ვამბობ, რომ რამდენი, ანუ რამდენიც შევძელი, ხო? იმაზე მეც კიდევ შეუძლია, იმაზე მეც არ მოგცემს ღმერთი, იმ განსაცდელში არ გამოგიშვებდა შენ ღმერთი, თუ არ შეძლებ, თუ არ შეეცო შენ სულს ამის ატანა. ანუ ღმერთმა ის თავიდანვე იცის, შეძლებს თუ არა შენი სული ამის ატანას და ამიტომ გაძლევს ნებას, წადი, გამოცადე, მიდი, ჰე, გაგიშვი ჯარში, ვთქვათ, ხო? ხო და მე ვფიქრობ, ასეთი მოსაზრებები ჩვენ გვაქვს უფლება, რომ ღმერთთან გქონდეს საუბარი და ზოგჯერ ისეთი საუბარიც გქონდეს, რომ ვეჩხუბოთ კიდევაც ღმერთს, აი იობის პოზიციაში მოვხვდეთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ღმერთს ვკარგავთ ჩვენ ამ დროს. ჩვენ ამ დროს ვკარგავთ ღმერთს, უფრო ვუახლოვდებით. ჩვენ ამ დროს ძალიან ახლო კონტაქტი გვაქვს ღმერთთან, აი ამ დროსაც ძალიან ვუახლოვდებით ღმერთს და იცოდეთ რა, რომ თუ შენ გულწრფელი ხარ შენს პრეტენზიებში ღმერთის მიმართებაში, მე ესე ვფიქრობ, ღმერთი ამას გაპატიებს რა. ის არ არის, რომ აი ღმერთ როგორ ელაპარაკები ღმერთს, ეგრე როგორ ამბობ ღმერთზე, ეგრე არ არის. თუ შენს გულს სურს, რომ აი ღმერთს გაუბრაზდეს, ხო, რაღაცნაირად თითქოს ამოიღოს ის თავისი დარდი თუ რაც არის, ესაუბრე ღმერთს და მოგცემს, გამოგიჩენს ღმერთი შენ აუცილებლად გამოგიჩენს გზას. აი ხო მაგალითად დღეს სასამთავროებაა და სასამთავროზე იცის ხოლმე ეს ენერგიების მოწოლა და ეს ყველაფერი ფიქრები, ვინც გრძნობი არია, ვინც არ არის გრძნობი არა, ის შედაც ვერ გრძნობს ამ ცხოვრების სიფაქიზეებს რა, და ვინც გრძნობი არია ახლა მაგალითად გუშინ რა, მე მქონდა ესეთი დღე, რომ მომინდა რომ გავსულიყავი ბუნებაში ღამე დამიღამდა, მაგრამ საქმე იმაშია, რომ აი სწორედ ჩამობნელ და მთვარე გამოვიდა. ჩემი ძაღლი არ არის, მაგრამ ძაღლი რომელიც ჩემთან მოვიდა, ისიც მომყვებოდა, რაღაც საინტერესო ატმოსფერო გაიჩითა და ჩემ გულში ვფიქრობდი რა, რომ აი კარგი ვთქვათ ვეჩხუბე ეს დღეები ღმერთს და მას უთხარი, რომ მეთქი ღმერთო, თუ რაღაცა შენ შექმენი, შენ თვითონვე გამოასწორე, მე ამ ბოროტებებს რომ ხედავ, გასაგებია მე ვხედავ, მაგრამ მე არ არაფერ შუაშიო, შენ თვითონ გამოასწორე ეს ყველაფერი, მე რატომ თხოვ მაგას, ხო? და მე დავწყნარდი თქვათ ამ აზრებით, რომ აი ღმერთს გადავაბარე ეს ყველაფერი, ხო? და მე მომიდა ესეთი რაღაცა, რომ აი მეთქი ძალიან სურდა, რომ დამენახა ქრისტე, ვთქვათ, ხო? აი, ხო შეუძლია ქრისტეს რომ გამოგეცხადოს, თუ ხარ მზად შეუძლია გამოგეცხადოს და საინტერესო რაღაც მოხდა. გავიხედე აქეთ იქით, ვიხედები, ნუ მე ვთქვი, იქნები ქარი, იქნები ქარი, იქნები ქარის და დიდი კლდეა ჩემ წინ. ჩემ წინ და არის ძალიან დიდი კლდე, ხო? და აი ამ ძალიან დიდ კლდეში დავინახე მე სწორედ მიმამსგავსე, მაგრამ უბრალოდ არაფერი არ ხდება და მიმსგავსებებიც უბრალოდ არ ხდება და აი ეს რაღაც ყველაფერი ხეში რომ დაინახავ, თქვათ, ქალს ან კაცს ან ღმერთს, ეს უბრალოდ არ ხდება. დავინახე მე იესო ქრისტეს სახე.
ეხა ზოგმა შეიძლება იფიქროს, ამ გოგოს გარეკილი აქვს, მაგრამ საქმე რაში ეცით მეგობრებო? ნიშანი, როდესაც მოგეცემა, შენ ხომ ისურე, ღმერთს ხო თქვე ვთქვათ, რომ აი ღმერთო, გთხო რომ ეს შემისრულო, ხო? როდესაც შენ მოგცემს ღმერთი იმ რაღაცას და შეგისრულებს, ხო? შენ დაнахვაც უნდა შეგეცოს. როდესაც ეხა მე მაგალითად ესე რომ იესო ქრისტე უცბად გამომეცხადოს, ეგრე არ ხდება რა მეგობრებო. იქ თანდათან სულ მაუნდა იმდენი ივარჯიშოს, რომ შეძლოს ქრისტეს ნახვა. Და როდესაც მე ვთქვათ კლდეში დავინახე მისი სახე, ხო? ეს იმას ნიშნავდა, რომ მე ვუახლოვდები ნელ-ნელა იმას, რომ ვთქვათ, აი, ოდესღაც ვიხილო მართლა, აი, ბუნებრივად ვიხილო ქრისტე, მისი გამოცხადება აიტანოს ჩემმა არსმა. იმიტომ რომ როდესაც მე ეს კლდეში დიდი სახე დავინახე, ამ აქ იმხელა ენერგია შეიქმნა, იმხელა უცნაური რაღაცა იყო, აი, მაგიური რაღაც მოხდა, რომ მე რაღაც დონეზე ჩემი სულიერი მდგომარეობა ცოტა ამაღლდა იმ ხრივ, რომ აი ვთქვათ გამომეცხადა ეხა რაღაც ვიღაცა, ხო? ის აიტანოს ჩემს სხეულმა, ჩემმა ბუნებამ, ჩემმა არსმა. ამ გამოცხადების მომენტში, როდესაც მე იმ კლდეში დავინახე დიდი სახე, ხო? აშკარად სახე იყო, ვთქვათ, ხო? შენ როცა ამას უკვე შეგრძნების დონეზე გადახარშავ, შენ უკვე ერთი საფეხურით მაღლა დგახარ იმ ახლოს დგახარ იმ იქამდე, რომ ნამდვილად სინამდვილეში იხილო ქრისტე, ვთქვათ, ხო? Ну, შენ ზოგს ბუდა უნდა რომ იხილოს, ზოგს ვინ უნდა რომ იხილოს, მე მინდა მაგალითად ქრისტე ვიხილო, ხო? ამ შემთხვევაში ვარჯიში, რასაც ნიშნავს, რა ეხლა რო არ წახვიდე მკითხავთან, მაგებთან, იქ შენ თავად შეგიძლია ავარჯიშო შენი თავი, წახვიდე ბუნებაში, გახვიდე და ეძებო სად მოგცემს ღმერთი პასუხს. იმიტომ რომ ყველგან არის ღმერთი, ღმერთი ყველგან არის და აი ეს როცა პასუხს მოგცემს, შენ მადლიერებაც უნდა გამოხატო იმისა, რომ მადლობა უბრალო, მე გთხოვე და შენ შემისრულე. ეს არის ყველაფერი. რაც შეეხება იმას, რომ ღმერთს ვეჩხუბებოდი ამ დღეებში, მე ერთ-ერთ ჩემო ახლო მეგობარმაც მითხრა, რომ მეც ამ დღეებში ღმერთს ვეჩხუბებიო, რა ეთქობა ეს ენერგია არის ისეთი სხვა სიხშირეზე ასული, რომ ჩვენ ვუახლოვდებით უფრო ღმერთს და რაც უფრო ვუახლოვდებით, მით უფრო დიდი პრეტენზია გიჩდება. აი როგორც პატარა ბავში რო დატოვა დედამ და რო მოვა მე ბავში რო ტირის, რომ რატო წახვედი, რატო იყავი წასული, გამოთქვავს ავის იმეებს, იმიტომ ახლოს არის დედასთან, ხო? გამოთქვავს და ჯერ პრეტენზიებით იწყებს, ან ზოგი სიხარულით იწყებს, რა კარგია რომ მოხვედი, ხო? ეს სხვადასხვა ბუნება, სხვადასხვა ადამიანები, სხვადასხვა მოსაზრებები არსებობს, ამ მიდგომა არსებობს ამ ხრივ და ამიტომ ვფიქრობ, რომ ყველაფერი დაშობულია რა, ღმერთმა ყველაფერი დაუშვა. ამიტომ რახან ღმერთმა ყველაფერი დაუშვა, ჩვენ მას არ უნდა ვაძლევდეთ, ანუ როგორ არის იცი, ჩვენ თავებს ვზღუდავთ იმ შემთხვევაში, რომ ვამბობთ, რომ ღმერთ სურვილი აქვს და არ არაკეთებს, ესე იგი არ შეუძლია. აი ესეთ, ანუ ამ შემთხვევაში შენ თავს ზღუდავ, რომ ღმერთს უწესებ რაღაცა, აი კანონებს, რომ ღმერთო შენ ეს შეგიძლია და რატო არაკეთებ. ანუ შენ თუ გაძლევს ღმერთი იმის ნებას, რომ შენ აკეთო რაც გინდა ის, მაშინ შენ ღმერთს არ უნდა მოსთხოვო, რომ აი ეს ეხლა ეს სამყარო ადეკი და უცბად გაალამაზე რა, ესეთი რაღაცები არ ხდება. ამიტომ მეგობრებო, რა ვიცი, თქვენი ამ მოსაზრებაც მაინტერესებს, ბევრი მოსაზრებები არსებობს, სხვადასხვა მოსაზრებები ერთმანეთს რო უზიარებენ თავის მოსაზრებებს, აქ უკვე მესამე და მეოთხე და მეხუთე მოსაზრება იქნება და სხვა ეტაპები იქნება და სხვა საფეხურები იქნება და ამიტომ აუცილებელი ადამიანებმა ერთმანეთს ესაუბრონ ესეთ თემებზე და არ შეეშინდეთ. ის კი არა, რომ ვაი მე უნდა მივიდე მღვდელთან და მოვინანიო რომ ღმერთზე ესე ვთქვი, მღვდელთან კი არა, მოინანია, შენს გულშივე უნდა გაარკვიო საქმე, რაშიას მდგომარეობა, რაშიას. მღვდელს არ აქვს ხა იმის თავი, რომ დადგეს და 40 ადამიანს ერთად ურჩიო საქმეები, აი შენს გულში ესე უნდა ჩაიხედო, ესე იმ ხრივ უნდა გაიხედო, იქით გაიხედო, კლდეში ეს დაინახო, ჰაერში ეს დაინახო, ეგეთი რაღაცები მღვდელს არ შეუძლია, მეგობრებო. იმას თავისი თავი ევალება და თავისი თავისთვის ძლივს რაღაცას აკეთებს და
ამიტომ ყოველთვის მღვდელზე არ უნდა ვიყოთ ჩამოკიდებული რა. ჩვენ ყოველთვის ვიცოდეთ, რომ ჩვენ ვართ ჩვენი თავის ბატონ პატრონები და ჩვენ უშუალო კავშირი უნდა ქონდეს ღმერთთან, როგორც ქრისტე აკეთებდა, გადიოდა ბუნებაში და ესაუბრებოდა თავის მამას. ეხლა ზოგჯერ ეცხადებოდა მას მამა, ან რომელიღაცა წმინდანი, ან რომელიღაცა გამოსახულება, მაგრამ სულ ეგრე არ იყო რა, ანუ სულ გამოცხადებებში არ იყო ქრისტე. ამიტომ ჩვენ ეს უნდა ვიცოდეთ, გამოცხადებას თავისი დანახვა უნდა. შეიძლება გამოგეცხადოს ვაფშე ანგელოზი და შენ ვერ დაინახო ის. Ჩვენ ამაში უნდა ვივარჯიშოთ, უნდა ვივარჯიშოთ იმაში, რომ დავინახოთ სად რა არის, რაში რა არის. Რას გესაუბრება ხე, რას გესაუბრება ღრუბელი, რას გესაუბრება მთა, რას გესაუბრება ადამიანი, რომელიც შენ წინ ზის და არ საუბრობს, უბრალოდ სახე აქვს მას სხვანაირი. იმის სახეში რას ხედავ? აი ყველაფერში უნდა ვივარჯიშოთ და თუ ეს გვეზარება, ჩვენ მაშინ გვეზარება ღმერთის ხილვა. იმიტომ რომ წარმოიდგინე, შენ თუ გინდა რომ განიხრთო, მაშინ აბსოლუტურად ყველაფერში, ყველაფრის გაგება უნდა შეგეწოს. მთელს დედამიწაზე რა ხდება, პლანეტებს სივრცეში რა ხდება, ყველაფრის გაგება უნდა შეგეძლოს, შენ თუ გინდა განხმრთობა. თუ არ გინდა, შენ ესეი ვერ შეძლებ ღმერთობას რა. მიზანი ის კი არის, რომ ღმერთი გახდე აუცილებლად. შენ თუ გინდა, რომ ღმერთს დაემსგავსო, ანუ მსგავსება მის მსგავსად შენი თავი აღიქვა, მაშინ შენ იმასაც დაიწყებ, რომ ივარჯიშო ის, რომ ყველაფრის აღქმა შეგეძლოს. ჩვენს გონებას შეუძლია ეს ყველაფრის აღქმა. უბრალოდ ჩვენ პროგრამები გვაქვს რა, რაღაცა პროგრამები ჩადებული, რაც გზღუდავს და გვეუბნება ეს არ შეგიძლია, ეს არ შეგიძლია, ეს არ შეგიძლია. და ჩვენ თუ ვეტყვით ჩვენ თავს, შეგიძლია, წყალზე სიარულით შეგიძლია, ფრენად შეგიძლია. რავის ქრისტეს ნაირად თუ დავიჯერებთ 100%-ით, ირწმუნო, უნდა ირწმუნო, ხო გითხარიო რა, გვეუბნება ამას ხშირად ქრისტე. თუ ჩვენ ვირწმუნებთ იმას, რომ შეგვიძლია ყველაფრის აღქმა ერთდროულად, ერთ მომენტში, მთლიანი სამყაროს აღქმა შეგვიძლია ერთ წამში, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ეს. თუ არ შეგვიძლია, ესე იგი ჩვენ არ გვსურს ღმერთთან დაახლოება. ეხლა მე მგონი ბევრი ვისაუბრე, მე გირჩევთ კი არა და მითხართ რამე თქვენი მოსაზრები, ჩაწერეთ კომენტარებში. ვკითხულობ ხოლმე თქვენს კომენტარებს და რა თქმა უნდა ამით გონება ვარჯიშდება. ეხლა ისე არ არის, რა ისე დავდუმდეთ და ჩუმად მდუმარება. მდუმარება სხვათა შორის ძალიან ძნელი მდგომარეობაა რა. ეხლა აი მდუმარებაში ყოფნის დროს შენ უნდა შეგეძლოს ის, რომ არ დაჩლუნდე. ანუ შენ გონება ისე უნდა ავარჯიშო, რომ არ დაჩლუნდე, იმიტომ რომ როდესაც შენ მდუმარებაში ხარ და გონებას არ ავარჯიშებ, შენ თავისთავად გერთმევა ის ტალანტები, რაც მოგცა ღმერთმა. ამიტომ მდუმარებაში ყოფნა არის ძალიან ძნელი. მე სულ მიკურს ხოლმე, რომ აი თქვათ 19 წელი, 17 წელი ხარ მდუმარებაში და შეგიძლია კიდე ლაპარაკი? საინტერესოა ხო? შენ თავადაც არ იცი შეგიძლია თუ არ ლაპარაკი, იმიტომ რომ არ გამოგიცი, ან პირშელვა იმის შიშიც გაქვს, რომ სიტყვა გამოვიდეს შენგან, იმიტომ რამდენი ხანი მდუმარებაში ხარ. ეხლა ბერნიკოლოზე მაქვს საუბარი, სიზმარში ვნახე რა და სიზმარში ვნახე. ბერნიკოლოზი ახალგაზრდა იყო, მის სახლში იყო შეკრება და ლაპარაკობდა და იცი როგორ ლაპარაკობდა, როგორც პატარა ბავშვი იწყებს ლაპარაკს, ლუღლუღებ რაღაცნაირად ისე საუბრობდა და იცი რა გამიკვირდა? კერ დავაკვირდი ის, რა საუბრობდა. უბრალოდ გამიკვირდა ის, რომ რა, ანუ ლაპარაკობს მეთქი, ხო? ნახეთ, ლაპარაკობს მეთქი და ხალხი რატო არ იმჩნევს თქო რომ ლაპარაკობს, ხო? და ეს მდგომარეობა იყო, მე რი გაგრძელდა რაღაცები, ეს ხალხი საუბრობდნენ. საინტერესო სიზმარი იყო ერთ ისეთ ყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სიზმარი იყო, რომ პირველად მესიზმრა ბერნიკოლოზი, მინდა გითხრათ, და ახალგაზრდა გამოიყურებოდა, კარგად გამოიყურებოდა, ისე რომ აი თქვათ გახარებული იყო, ხალხს ესალმებოდა, ოღონდ არა ლაპარაკით, არამედ ისე თავისებურად ესალმებოდა და მერე როცა უკვე ერთ ადამიანთან დაიწყო საუბარი, აი ეს გაკვირვება მახსოვს ჩემთან, რომ მეთქი ვა საუბრობს მეთქი და რატო არ უკვირს მეთქი ამ ხალხსო და გამომეღვიძა ამ დროს რა. და საინტერესო იყო მაგ ხრივ, რომ ხმა გავიგე ბერნიკოლოზის რა, ანუ
როგორი ხმა აქვს ის ხმის ტემბრი გავიგე და ხმის ტემბრითაც შეიძლება ბევრი რამის ამოკითხვა. არ არის გამორიცხული რომ ლაპარაკი დაიწყოს ბერმა ნიკოლოზმა ეხლა რა და მე ძალიან მაინტერესებს როდესაც ლაპარაკს დაიწყებს ბერი ნიკოლოზი რას იტყვის. მაინტერესებს ძალიან. ხო, მოკლედ ეს იყო ჩემი დღევანდელი გამოსვლა თქვენდამი გუშინდელი თუ გუშინდელი იმის წინდელი და იმის უფრო ადრინდელი მდგომარეობა გაგიმხირეთ ჩემი რა მდგომარეობაში ვიყავი, რატო ვეჩხუბებოდი ღმერთს, აი პირდაპირ ვეჩხუბებოდი რა. რას ვეჩხუბებოდი ხა? აი რატო დავიწყე? ხო, რატო დავიწყე ჩხუბი? რატო დავიწყე ჩხუბი და მოკლედ ფილმი მინდა გადავიღო რა, ეს აი 5 წელია უკვე თავი გამისკდა ამ ფილმზე რა და ვერ ანუ ვერ ხვდები საიდან რა მაკლია რომ აი ეს ფილმი ამ ფილმს თავი მოვაბა. რა თქმა უნდა, იქ განსაცდელებია, ხა იქ შვილებია, იქ ოჯახია, იქ ის არის, იქ მდგომარეობა საქართველოში მე არ მყავს ჯგუფი რო თქვა მივიდე ჯგუფთან და უთხრა რა აი ხა ძმებო, დებო, ჩვენ გადავიღოთ ეს ფილმი, რაც გერმანიაში მქონდა, თქვა ამისაშო ფუფუნება, მაგრამ საქმე იმაში რომ ეხლა მე სულ სხვა ადგილზე ვარ, ანუ საქართველოში ვარ და საქართველოში აბსოლუტურად სხვა სიტუაციაა, უნდა ანუ ხალხი სხვანაირად აზროვნებს, ჯგუფში ეს მუშაობა სულ სხვანაირად უნდა მოახდინო. შეკრიბო ჯერ ჯგუფი, მე იქ თავისი, ну, ყოველ შემთხვევაში ამას ძალიან დიდი შრომა უნდა რა. მარტო სცენარის წერა არ არის. სცენარის წერის დროსაც ჯგუფი გჭირდება და მარტო ეს ეხლა ერთ პერიოდ შენ, ანუ ერთი დრო როცა იყო არსებობდა ის დრო, შენ ერთი ადამიანი ვერ გააცოცხლებ რა. და მე საერთოდ მიყვარს რაც შეიძლება აი დოკუმენტური ფილმივით მიყვარს ხოლმე იმ დროის გაცოცხლება, რა დროშიც მე ვფიქრობ. ანუ მაგალითად ის რომ ეხლა მე თუ მუშაობ თამარზე სცენარზე, მე მიწევს არა ერთხელ მიწევს და არა რამდენჯერმე ცხოვრების მანძილზე მიწევს თამარის მდგომარეობაში პოზიცირება. ანუ ჩემი მთლიანად თითქმის გამოდის ის რომ როგორიცი მისი ცხოვრების გავლა მიხდება რა, თქვა ჩემი ამ სცენარზე მუშაობის დროს. როდესაც ახლა მისი მდგომარეობის გავლა მჭირდება, მე მჭირდება ასევე იმ მდგომარეობის დანახვა, რაც ჰქონდა თამარს. და ცოტა არ იყოს თამარის პოზიციიდან გადმოსახედიდან, მე არაერთ ადამიანს ვხედავ, რომელიც ემს გავსება იმ ადამიანს, რომელიც მაშინ იყო. და პარალელებია რა, ესეთი პარალელები. მაგალითად ახლა მოგიყვებით, გუშინ მქონდა ესეთი სცენის ამოფქვევა, რომ თამარი არის გადაღლილი, ძალიან გამწარებული ერთ რაღაცაზე, გამწარებული კი არა, აი უკვე აღარ შეუძლია რა, ძალიან დიდი განსაცდელი აქვს თამარს იმ მომენტში. ეს არის, მე ყველაფერს არ განგიმხელთ, იმიტომ რომ ფილმი აღარ იქნება მე საინტერესო. და გადის ბუნებაში, გადის და მიდის რა, თამარი მიდის ამ ბუნებაში და ნახე როგორ რაღაც ხდება, მეგობრებო. რაღაც მომენტში მას ეწება მომავალში გადაწყორცნა, ანუ იმდენად დასტრესილია მისი მდგომარეობა, რომ ჰალუცინაციები ეწება, უკვე ჰალუცინაციები კი არა, აი მომავლის დანახვა ეწება. და თავისთავად ხედავს იმ პერიოდში, როცა ეხლა, ან დღევანდელ პერიოდში. საინტერესო რა არის, იცი რომ აი იმ მომენტში, როცა თამარი ამ მდგომარეობას გადის, პარალელურად უკავშირდება აი ამ მდგომარეობას. ეხლა მიკავშირდება მე, ხო? მე ვუკავშირდები მას, ის მიკავშირდება მე რაღაც მომენტში, ხო? აი ჩემს წარმოდგენაში ესე ხდება. ნახეთ როგორ რაღაცაა, როდესაც მე გია დვალის ალისი და ალისონის თეორია წავიკითხე, ამ სცენარზე მუშაობის დროს როცა ვიყავი მე, ხო? ალისი და ალისონის მდგომარეობა რა არის, თუ იცით, თუ გაინტერესებთ მოგიყვებით რა. არის ესეთი რამე, რომ ესე იგი, თუ უნდა ალისონს ეს პარალელური სამყარო პორტალის გახსნა ხდება ამ დროს, თუ უნდა ალისონს რომ დაუკავშირდეს ალის და თუ არის ეს შესაძლებელი, მაშინ უნდა იყოს მდგომარეობები იდენტური, ანუ თამარს
მაგალითად, აი მაგალითად მე და თამარი, ხო? თქვათ მეც თამარი მქვია, იმასაც თამარი ქვია. Tu unda ეხლა ალისონს დაუკავშირდეს ალის. Mașin Alisonis მდგომარეობა, anu მისი poziția, მისი გარემო, მისი anu სამეგობრო, მისი წრე, unda იყოს anu არა მხოლოდ სამეგობრო და წრე, არამედ მასი მისი გენეტიკური მდგომარეობა unda იყოს იმ პოზიციაში, ზუსტად იდენტური, როგორიც არის Alisonis poziția. Da, tu ești araris, mașin Alisi, ver da ucaușii de pe Alison, sta ver spirikit mohteba, ver Alisoni da ucaușii de pe Alis. Importa și ver gaule, nimite obram. Alisi, ugzaunis, Alison nulovani energiis message, anu, es message, rasat erils, rasat ugzaunis, Alisoni, Alis, unda ikos nulovani energiis. Tu nulovani araris, es mașin. Ar მოხდება ვერ გაივლის პორტალს. Ესე იგი, როდესაც ალისი უგზავნის ალისონს ამ ენერგიას, ალისონი თავისთავად ამოიცნობს ალისში, იმიტომ რომ იდენტურია. Ხო და მაშინ ხდება პორტალის გახსნა. Მე ზოგჯერ ვფიქრობ ხოლმე, რომ ზოგჯერ აი ამ სცენარზე მუშაობის დროს მე არაერთი პორტალში მოვხვდი, რომელიც ძალიან საინტერესო იყო რა. Აი ჩემი თვალსაზრისით, როგორც ამ სცენა ძალიან უცნაური რაღაცაა. Უცნაური იმიტომ არის, რომ ნახე, შენ გიწევს ორი ადამიანის პოზიციიდან გამოსვლა. Ანუ ერთ ადამიანს გიწევს, რომ გაიაზრო ორი ადამიანი. Da, იმის მდგომარეობაც გაიაზრო, შენი მდგომარეობაც, მისი აზრებიც, შენი აზრებიც, ხდებით? Tu ești შეგიძლია ადამიანს, anu რეჟისორს ეს უნდა შეეძლოს ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ სხვანაირად არ არის რეჟისორი, არა ერთი ადამიანის მდგომარეობაში შესვლა უნდა შეეძლოს რეჟისორს და არა ერთგვაროვნად. Anu რეჟისორს უნდა შეეძლოს ადამიანში შესვლის სხვადასხვა რა კურსებით დანახვა, ხო? Იმიტომ რომ ყველა ვარიანტი უნდა დაუშვას და რომელსაც აირჩევს, ეს მისი გადაწყვეტილება. Აქედან გამომდინარე ხდება ესეთი რამ. Თამარი ჩემთვის არის ესეთი, ანუ სხვადასხვანაირია თამარი ჩემთვის და მე უნდა ავირჩიო ერთი პოზიცია აქედან. Ეხლა ნახე, ამ მდგომარეობამ ისეთ განსაცდელებში ჩამაგდო, მაგალითად, აი ამ სცენარზე მუშაობამ, რომ ბოლოს დაუწე ღმერთ ჩხუბი, რომ რა გინდა მეთქი, გამანებ თავი, არ მინდა ამ სცენარის დაწერა რა. Არ მინდა, იმიტომ რომ არ შემიძლია, ანუ ვერ არ გამომდის, ძალიან ძნელია, ვთქვათ, იმიტომ რომ ძნელი არის იმ მხრივ, რომ ძალიან რთული პერიოდი იყო იმ პერიოდში, თამარის პერიოდში, როგორც ქალის, ანუ ქალის მდგომარეობა. Ეს იყო ძალიან რთული პერიოდი. Მერე ის, რომ ძალიან გაურებული ინფორმაცია გვაქვს თამარზე, ესეთი ინფორმაციაც არსებობს ნეგატიური, არსებობს პოზიტიური ინფორმაციაც. Ეხლა უნდა აირჩიო, განსაცდელია ეს წინაშე გახარ ის, რომ უნდა აირჩიო შენ რომელი გინდა გამოიყვანო თამარი, ნეგატიური თუ პოზიტიური, რომელი იყო თამარი, ხო უნდა გაიგო ჯერ. Როგორი იყო მართლა სინამდვილეში, ესეთი იყო, ანუ რასაც თქვათ სვანები წერენ, თუ ისეთი იყო, რასაც თუშები წერენ. Ესეთი იყო, რასაც თქვათ სამეფო კარი წერს, თუ ისეთი იყო, რასაც ხალხი ამბობს. Აი ძალიან საინტერესო პროცესია ეს და ამ მდგომარეობაში დაუწყე მე ღმერთ ჩხუბი, რომ გამანებე მე თქვი თავი, მე ამას ამ ფილმს ვერ გადავიღებ, გადაიღო სხვა, თუ შეუძან სხვა გადაიღო. Ხო და მაგაზე დაუწყე მე ჩხუბი. Იმიტომ რომ იმ პერიოდის განხილვა, მე ამ პერიოდის სიტუაციასაც კარგად გაჩვენებს რა ხდება საქართველოში, რა და რო ხდები რომ ვერ შეძლებ ამ სიტუაციის შეცვლას და შენ ერთი ადამიანი ამ ხელა რაღაც უსამართლობებს ვერ გაუმკლავდები, მაშინ ვე ეჩხუბები ღმერთს, გაუმკლავდი შენ თვითონ. შენ თვითონ შექმენი, საქართველოს ესეთი უნდა ყოფილიყო, მაშინ შენ თვითონ გააკეთე ის, რომ კარგად გამოიყურებოდეს საქართველოში სიტუაცია, დაწყნარდეს, რამდენი უსამართლობა არ ხდებოდეს და შენ თვითონ მოაგვარე. ისე კი მე რა შუაში ვარ, თქვა, ხო? Ანუ რატო მაგდებ ამ განსაცდელებში მე ამ ხრივ ეჩხუბებოდი ღმერთს მერე რა და მოკლედ ერთი სიტყვით ასე თუ ისე გამცა პასუხი და რა არის იცი, აი სწორედ ამ ჩხუბის დროს მოგდის შენ ძალა, რომ ეხლა შენ აი ამ პოზიციაზე გახარ, რომ ეს გაიგო და მერე უკვე სხვა
სხვა სივრცე იხსნება და გამოდიხარ იმ წინა სივრციდან და შედიხარ სხვა სივრცეში და აქ უკვე სხვა პრობლემა, სხვა გამოწვევების წინა შედგები და სხვა გამოწვევები კიდე რა თქმა უნდა ახალი საფეხურია და ახალი საფეხური ყოველთვის დასაწყისში ძნელია. Მოკლედ, მეგობრებო, ახლა დავასრულებ მე ამ საუბრებს. Მე იცი რა მაინტერესებს, თქვენთან მაქვს ერთი კითხვა რა. Მე რადგან ამ განსაცდელის წინაშე ვდგავარ, რომ როგორი ავირჩიო, როგორი იყო თამარი. Იყო ის უფრო დაბალ სიხშირეებში თუ იყო ის მაღალ სიხშირეებში? Ანუ ორივე ვერსია არსებობს თამარის რა. Და მე ვფიქრობ, ორივე ვერსია ჰქონდა თამარს. Ანუ მას ჰქონდა რა, იცი, შუაში იდგა, იერარქიასთან ჰქონდა საკითხი, ანუ საუბრები და ყველაზე დაბალი დონის იერარქიასთანაც ჰქონდა საუბრები თამარს რა. ესეთი ძალიან საინტერესო პიროვნება იყო, იმიტომ რომ ეხლა ნახე, იმდენი რაღაცა გავიგე მე მას, იმდენ რაღაცას მივხვდი, რატო ჰქონდა თამარს ესეთი მდგომარეობები, რომ ხო რა, ძალიან ბევრ რამეს გავიგე და უბრალოდ მიჭირს მე ამის, ეხლა მე ფილმად გადატანა, რომ აი ფილმში ეს როგორ გამოვიტანო, აი როგორ ვაჩვენო, როგორ გადავიტანო ისე, რომ ვთქვა არ გამოვიდეს თამარი ის, რომ აი მაგიას, მაგიურ სამყაროსთანაც ჰქონდა საკითხი, მაგიასაც ეხებოდა და ეხებოდა, რა თქმა უნდა, ღმერთთან პირდაპირ საუბარში იყო და საინტერესოა. ალბათ ეგეც დალაგდება, მაგრამ თქვენი აზრი მაინტერესებს, თქვენ როგორ ხედავთ თამარს? აი როგორი წარმოგიდგენიათ თქვენ თამარი, ან ჩემზე კი არ მაქვს საუბარი, თამარ მეფეზე მაქვს საუბარი რა. როგორი წარმოგიდგენიათ თქვენ თამარ მეფე თქვენს წარმოსახვაში როგორია და რა სიტუაციასთან ჰქონდა მას საკითხი? იყო ის, ვთქვათ, იყო ის მეფე, რომელიც იმსახურებდა მეფობას? აი ხა ძალიან ბევრი ამბობს რა, რომ ის ძალიან ცუდად მოხდა მეფე, გახდა მეფე, იმიტომ რომ მის ადგილზე უნდა ყოფილიყო დემნა უფლისწული და ძალიან განიკითხავენ თამარს, რომ აი მისმა მამამ დააყენა, თორემ მაგას რა შეეძლო. ხო და მე ერთხელ ესეთი კითხვა დავუსვი ეგეთ ადამიანს, რომელიც ეგრე ამბობდა რა, რომ აი თამარი არავინ არ იყო და არაფერი არ შეეძლო დასოეს რა. და მე ვთქვი, თუ ეგრე იყო და არავინ არაფერი არ შეეძლო თამარს, როდესაც მამამისი გარდაიცვალა, ხო აღარ ყავდა მას უკვე ეს უკანა გამაძლიერებელი ვინმე, რომელიც დასვავდა მას და რამე, რა ქვია, პოსტებზე დასვავდა და მისცემდა მას სიძლიერეს, რომ აი თამარი ეხლა უნდა გამეფდეს, ხო? მაშინ მე ვთქვი, როდესაც თამარი მამამისი გარდაიცვალა თამარის, გადადგა თამარი და თქვა, რომ მე აღარ მინდა, მე უარი თქვა მეფობაზე, იმიტომ რომ კიდევ იყო ასარჩევი მეფე. ანუ ეს არ იყო ის, რომ როდესაც გიორგი მესამე მის გახადა, ვთქვა, თავის თანაშემწეთ, ეს არნიშნავდა იმას, რომ ეგ მეფე იყო უკვე თამარი რა. მეფე უნდა აერჩიათ კიდე. და გიორგის გარდაცვალების შემდეგ, გიორგი მესამის გარდაცვალების შემდეგ თამარი ისევ დაიბარეს, ეპისკოპოსობა შეიკრიბა, გააგზავნეს ეს რუსუდანი მამიდამისი თამართან და ეს მგლოვიარე თამარი გადაიბირიეს, ისე რომ ვთქვათ, რომ აი მოლაპარაკება მოახდინეს თამართან, რომ მეფედ დამდგარიყო მეორედ. თამარი ორჯერ გამეფდა, მეგობრებო. ამიტომ მე ვკითხე მას რა, თუ ეგრე იყო და არაფერი არ შეეძლო თამარს, რატომ დაუძახეს ისევ თამარს, თქო რა, და ვერაფერი აღარ მითხრა, იმიტომ რომ ვერ მეტყოდა რა, იმიტომ რომ ალბათ ღმერთმა მაშინ იმიტომ ინება თამარის მეორედ გამეფება, რომ სწორედ ეს განკითხვა რაც ჩვენ გვაქვს თამარზე, ის რომ აი თამარი ვინ იყო ვაბშე, რა შეეძლო თამარს, ხო? არ ქონოდა, იმიტომ რომ ისევ დაუძახეს თამარს, ხო? შეეძლო დაეძახათ, თქვა, რუსუდანი გაემეფებინათ. რუსუდანი მამიდამისი ძალიან მაგარი დიპლომატი ქალი იყო, რომელიც სამეფო კარს ანუ ეკუთვნოდა ბაგრატოვანთა შთამომავლობას, გიორგი მესამის და იყო, ხო? საბოლოოდ კარგი დიპლომატი იყო და სხვადასხვა ენეფლობდა და არაჩვეულებრივ გამოცდილი ადამიანი იყო. რატომ ას არ დაუძახეს მეფეთ? მაგრამ თამარს დაუძახეს ისევ. იმიტომ რომ გეტყვით რა, თამარი ცდილობდა აი ამ ორთაბრძოლის ორივე მხარის დაშოშმინებას და განეიტრალებას.
ერთი ენის მოძებნას და ეს შეეცო თამარს, იმიტომ რომ ის თავისი პიროვნულს ის არ რევდა იმ საკითხებში, ამბიციებს არ რევდა, ის ცდილობდა ორივე მხარისთვის გაეგო და ორივე მხარის ენაში გამოეძებნა რაღაცნაირად, რომ დაეკავშირებინა ეს ორივე მხარე და საქართველოს მასში გაყოფილი იყო ორად, სხვადასხვა, რა თქმა უნდა, რელიგიურ თვალსაზრისითაც გაყოფილი იყო ორად, იმიტომ რომ სხვადასხვა პოზიციებზე იდგა იმ დროინდელი საეპისკოპოსო და ასევე სამეფო კარიც. ხო და მოკლედ ესეთი ძებნა, ძიება ძალიან დიდ შრომას მოითხოვს. რა მეგობრებო, და არავინ არ მითხრას ის, რომ რეჟისორი, რომელიც სცენარს არ დაწერს, ის რეჟისორია. თუ რეჟისორმა სცენარი თავად არ დაწერა, ის რეჟისორი ჩემთვის არ არის, იმიტომ რომ შენ თუ არ გაიგე ის მდგომარეობა, შენ თავად არ გაიაზრე ყველა დეტალი, ყველა საკითხი, მაშინ რა ვიცი, რანაირ რეჟისორი უნდა იყო, მაშინ ხარ უბრალოდ მუშა, რომ ასრულებ ვიღაცის დაწერილს. ხო და სცენაზე მუშაობა არის ყველაზე დიდი ძალისხმევა ჩემი აზრით, ვიდრე დანარჩენი ეტაპები, იმიტომ რომ თუ სცენარი არ დაიდო ისეთი როგორიც, ან მას განვითარო ყველა, წარმოიდგინე რამდენი სურათი უნდა წარმოიდგინო, განავითარო შენს გონებაში, მის სიტუაციაში ჩახვიდე, გაარკვიო რატო ხდება ეს, როგორ ხდება, ვინ რა თქვა, როგორ მოიქცა იქ, როგორ ხელი როგორ გასწია, ყველაფერი უნდა წარმოიდგინო მეგობრებო. და ეს არ მითხრას ვინმემ, რომ სცენარის წერა არის იოლი, მარტო წერა არ არის, მან მთელი პროცესი მიმდინარეობს რა. და მერე როცა სცენარი დევს, უკვე ადვილად მიდის ყველაფერი და შეიძლება ერთ თვეშიც მოხდეს მისი გადაღება, განხორციელება და სურათზე გამოტანა. ხო, ეს აბსოლუტურად სხვა პროცესი არის, ძალიან იოლი პროცესია, ტექნიკური მხარე, ტექნიკური მხარე, მაგრამ მთავარი არის სცენარის დასრულება. სცენარს თუ არ უნდა, არ შედგება, თუ უნდა შედგება, აი ამ ბრძოლაში ვარ მე ახლა რა, უნდა ამ სცენარს შედგეს თუ არ უნდა. და წარმოიდგინეთ, რამდენი წელი გამიგრძელდა ამ სცენარზე მუშაობა და სხვა სცენარზე ვერ მუშაობ, იმიტომ რომ ეს მაგ დასასრულებელი რა. და თუ ამას არ დავასრულებ, მე ვერ ვიმუშავებ სხვა სცენარზე, იმიტომ რომ ეს ყოველთვის შემაწუხებს, ეს ყოველთვის სიგნალები დაინთება უკან, ეს აწავიდა, ის სცენარი აწავიდა და მოკლედ ეს სცენარი ვარ მაგ სცენარზე. ხო და თქვენი აზრი მაინტერესებს, თქვენ როგორ ხედავთ თამარს, ვინ იყო თამარი? აი მაგალითად თავისი პოზიციიდან გამომდინარე, იყო თუ არა ის კომპეტენტი, ეკუთვნოდა თუ არა მას მას ის პოზიცია, რაც მიიღო, და მიიღო თუ არა ის თავისი პოზიცია თამარმა მართებულად. ამაში უნდა დამეხმაროთ თქვენ, იმიტომ რომ მე სხვადასხვა ადამიანებთან მაქვს საუბარი. ერთნი ამბობენ, რომ თამარი იყო უსამართლოდ ტახტზე, მეორენი ამბობენ, რომ თამარი სამართლიანად იყო ტახტზე. და თქვენ რას იძახით, თქვენ რას ამბობთ, თქვენთანაც მინდა გავივარო ეს კონსულტაცია, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ დროს ხალხის ხმას, რომ იყო თუ არა თამარი ლეგიტიმურად თავის ტახტზე პოზიციაზე დაყენებული. და ველი თქვენს პასუხებს, მოსაზრებებს, რა ვიცი, რაც გინდათ ის უწოდეთ. კარგად იყავით, ახლა გემშვიდობებით, უნდა წავიდე და წარმატებებს გისურვებთ.